იცავს თუ არა პრეზერვატივი 100%-ით ორსულობისაგან? პრეზერვატივი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და ხელმისაწვდომი კონტრაცეპციული საშუალება არის, რომელიც იცავს როგორც არასასურველი ორსულობისაგან, ასევე სქესობრივი გზით გადამდები ინფექციებისაგან. თუმცა მისი კონტრაცეპციული ეფექტი 100%-იანი არ არის. პრეზერვატივის თეორიული ეფექტურობა დაახლოებით 98%-ია, თუმცა პრაქტიკაში მომხმარებლის მიერ დაშვებული შეცდომების გამო მისი ეფექტურობა 85-87%-ამდე იკლებს. პრეზერვატივის არაეფექტურობის მიზეზები შესაძლებელი არის იყოს: არასწორი გამოყენება, მისი გვიანი ჩაცმა ან ადრე მოხსნა, მექანიკური დაზიანება, შესაძლებელი არის გაიხეს ან ვადის გასვლის შემთხვევაში მასალა დასუსტდეს. არასათანადოდ შენახვა, მაგალითად მაღალ ტემპერატურაზე ან ჯიბით და საფულით პრეზერვატივის ტარებამ შესაძლებელი არის გამოიწვიოს მასალის დაზიანება. ცუდი ხარისხის პრეზერვატივები, გარკვეული წარმომავლობის ბრენდის პრეზერვატივები შესაძლებელი არის ნაკლებად საიმედო იყოს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, პრეზერვატივი ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური და ხელმისაწვდომი კონტრაცეპციული საშუალებაა, თუმცა მისი დაცვა 100%-იანი არ არის. მისი მაქსიმალური ეფექტურობისათვის აუცილებელია მისი სწორად გამოყენება და სასურველია სხვა კონტრაცეპციულ საშუალებებთან კომბინაცია.